ესე იგი, აი შარშან ზამთარში ვიყიდეთ, ეს რამდენიმე ნერგი გარდენიის და ძალიან კაი ნერგებია გარდენიაში რო ვიყიდე და ეს ახლა არ ვიცი რომელი ვაშლია, მაგრამ ვაშლია. ეს არის ბანანა, აი აწერია. ბანანა ვაშლი, ფლომასტერით დაწერილი დარჩენილია კიდე. ბანანა ვაშლი, აი გარდენიაში აი მართლა რეკომენდაციას უწევ, მაგარი ნერგები აქვთ რა. 15 ლარებში და 10 ლარებში აქვთ. აი 15 ლარიანები გირჩევთ რომ იყიდოთ რა. კარგი ნერგები აქვთ, ნახე რა მაგარია. აქეთ კიდე ეს არის ხა ძირში უნდა გავაცალო ტოტები. ესეც რაღაცა არის, მოიცადე ეს რა არის. ეს არის გოლდენი, მე მგონი გოლდენიო. გოლდენი აწერია მე მგონი. ჯროღა ჯედა ჯროღა დაუჯუგარავ. ხო, ამოძრავს აქათმეს, ესე იგი სახელური დავამაგრე. ჯოხს გავუკეთებ სახელური ჯოხს. ჯერ ჭიები ბუდობენ. მე მოვიცლი ერთი კაი ბაჭიები მოვიყვანო, შევყარო. ბალახი და ტოტები უამრავია. ეს სახელური წკაპ აწო.